ეგდა და ფუხდა ქართველთა სამეფო სახელი განთქმული, რები საკუთარ ჩდილებად მიწაზე ყავდა გართმული, ინდოეთამდე აღწევდა თამარ მზექალის დიდება, ტახტზე 20 წლის ავიდა დასიბერემდი სიმეფა, როცა სიკვდილის არეცელს ესვენა ღონე მიხდილი, და როცა ბირბინს დაწევდა კარზე მომხდარი სიკვდილი, როცა თავზე აღარ იღებდა, როცა ძალღუნე წაერთო, ჩურჩული თუთხრას პასალარს, ორმოყმეს დამიძახეთო, მომიყვანეთო მოყმენი, ჩემი ერთგული მარადო მაქვს, საიდუმლო სათქმელი დაიმა თვინდა გავანდო თქვა და ჩამქრალი თვალები შურზე სიანთოს პასალარს, წადიო ხელით ანიშნა სიტყვის თმაღა რაცალა, ჩაფიქრებული გასილა, სასახლეს მხედართ მთავარი და ვერ გაეგო, ორმოყმეს რისთვის იხმობდა თამარი, მეფე ქალს ქართველ დიდებას კლავებში ღონე წაერთო, ხდებოდა მეფე მეფეთა სამშობლო ძარღვი საერთო, ხდებოდა გვირგვინოსანი, ბლოობდა მძლავრი სამეფო, ყარის გაღებას უცდიდა თვალები დედა ლომისა, სიკვდილს კი არა ჩიოდა წუხდა უგონო დრომიჭო ამ დროს, გაიღო კარები დამწუხრებული დარბაზის, მომაკვდავისკენ დაიძრა ორი ლომკაცი ლამაზი ნენელა, მოილხეოდნენ ჩეხას როლაში სწრაფები, შენოდაც შავი ულვაში გადარაზული წარბები, ძმები არიყვნენ ძმებს გავდნენ, ვაჟები მხრებგანიერი მტრებს, შიშით მიწა საჭვედა მარტო იმათ იერი, მიუახლოდნენ მომაკვდავს გაჩერდნენ დამუხლებულნი, სულთ მოგზავ მეფის მზანებას უცდიდნენ დამწუხრებული, უცდიდნენ დამწუხრებული, ცრელოხზე დაჩოქილები თავს გასცილავდნენ ფიცისთვის, ლაშქარში გამოზდილები და აი, ღონე მიხდილმა თამარმა მოყმე შეხედა, კეთილი იყო დღეს ჩვენი უკანასკნელი შეხვედრა დამარხეთ, არ ვინ იცოდეს ჩემი საფლავი სადარი, დაე ვერავინ გაიგო სადა მარხია თამარი ქალი ვარ, მაგრამ ამ ქვეყნად მტერი მყავ ძალზე მრავალი ქალი ვარ, მინდა მიწაში წამყვეს ეს ვიდა ნამუსი, უსიტყვოდ დამასაფლავეთ ჩემ სათაყვანო მამულში, არ მინდა ქვაზე ჩუქურთმა საფლავი არ ვინ იცოდეს, თორე მომხდარი თათარი ჩემ ჩონცხას არ შეიცოდეს, მომხდარი თურქი და სპარსი საფლავს აიკლებს, აბილწავს, ცოდვის ცეცხლს აუკიდებენ სამშობლოს ზეცას და მიწას, ეს თქვა თამარმა დაფართო, შავი თვალები დახუჭა სიკვდილის, ევჯერ ძლეველი დღეს სიკვდილს ვეღარ გადურჩა, ვაჟკაცებს სრევლი თაესოთ, ცეცხლის მქვეველი თვალები მათ სისხლით შუბლზე ეწერა თამარის დანაბარები, ცხრა დღე იტირეს ხედარი, დიდებულ თამარ მეფისა მეცხრე ცათამდე აღწევდა, ლოა და ზარი ქვეყნისა დაუპირკუფო ჩამოწვა, დღე ცხედრის წასვენებისა ცხრა კუბო გამოასვენეს, ხელი წაიღეს ცხრა მხარეს შამოულებული დროშები, ხელის კანკალი დახარეს ცხრა მხარეს ხალხი დიოდა, ცხრა მთაზე გადამავალი და არიცო და არავი, მაინც რომელში ესვენა მეფეთა მეფე თამარი, ანდერც მომაკვდა მეფისას ვინ გაიგებდა აბავი, ორმოყმის გარდა არავინ იცოდა იგი აბავი, იმ ორმა ხალხის მალულად მთაში გათხარა სამარი, მათ ჩაასვენეს მიწაში, მათ დაიპირეს თამარი, მათ უმსახურეს ღირსეულს, ამოუყვანეს ქვითკირი შებინდებისას, ცას ზრავდა ქართველ ლომების ქვითინი, დამარხეს სადაც მთისპირას, წყაროს ჩუქურთი გაისმის სადაც, გულუხვად მაისოს ჩრენ ყვავილება მაისი, დამარხეს მერე ბილიკით, დაესვნენ თურმე თავქეზე წყაროსთან შეძნენ, დაცივი წყალი ისხურეს სახეზე, მიწა ნათყარი ხანჯლები, ტიტელა ქვებზე გალესეს, გალესეს, მერე გასვალეს ერთმანეთს გადაერთვინეს, ჯერ გადახოცნეს და მერე სამშობლოს მიწას ემთხვინეს, მიწას ემთხვინეს წამოდგნენ დალომებული ვაჟები, ამბობენ თურმე ერთმანეთს, გულებში ჩაკრეს ხანჯლები, მოჩუხჩუხე წყაროსთავს, სისხლი დავარე სალალი, რომ ქვეყნად ვერ ვისგაეგო სადამარხია თამარი.